4 ადამიანი შევიდა მოლაპარაკებებზე ადმინისტრაციასთან, იმიტომ რომ ადმინისტრაცია ცდილობს სხვადასხვა ქალაქებიდან, რეგიონებიდან ჩამოიყვანოს ადამიანები და დაასაქმოს აქ. ეს ადამიანები დაბრუნდნენ, შევიდნენ, იმიტომ რომ უთხრან და განუცხადონ, რომ მსგავსი ხდება, გამოიწვევს დაპირისპირებას სხვა ადამიანებთან, რომლებმაც საერთოდ არ იციან, რომ აქ გაფიცვათ, მოყავთ და მიკროავტობუსებით შეყავთ და ეს მცდელობა გამოვიდნენ ეს ადამიანები და სოლდარობა გამოუცხადეს და არ დარჩნენ სამუშაოდ. ეს 4 ადამიანი უბრალოდ იმიტომ შევიდა, რომ გააფრთხილოს ადმინისტრაციამ მსგავსი შემთხვევა და ქმედებები გამოიწვიოს დაპირისპირებას და ეს დაპირისპირება იქნება მათ ისე. ეხა განსაკუთრებით გააქტიურდა და სწორედ აი ამ გააქტიურებამ და ამ პრობლემებმა, ზეწოლა, მუქარამ, შანტაჟმა, აი დღესაც ეხა აქ ვდგავარ, წერანაც აღვნიშნავ, დღესაც აქ ვდგავარ, დასაქმებულებს ურეკავენ და უბნებიან, რომ სამსახურს დატოვებ, რომ შენ შვილი ხავს, შენ შვილს გაუფრთხილდი, ოჯახს გაუფრთხილდი და ასე. ეს მუქარები და ზეწოლები დღესაც ხორციელდება ამ ადამიანებს. შევედით ჩვეულებრივად, დავესაუბრეთ, რომ შევზე იყო საუბარი, რომ უნდა მოეყვანათ და დაგვიდასტურეს, რომ არავინ არ მოყავთ. ის მუშები, ვინც დაიბარეს, ეს რეზერვისტად უნდათ, ეს მუშები, მაგრამ დღეს ასეთ სიტუაცია რო არა, არანაირი სამსახური არ გააგრძელეს იმ მუშებმა. ანუ მცდელობა ქონდა, სოლიდარობა გამოგვიცხადეს ჩვენ, რომ ანუ რო არ ვეთანხმებით ამ სიტუაციას, იგივე პოზიციაზე დადგენ. სხვადასხვა უბნებია წარმოებაში და ყოველას უნდა დაკმაყოფილება თავისი ჯამაგირის, ანუ თავის ხელას რა. ну შეიძლება ზოგადად მე არა ვარ დაკმაყოფილებული, არ დაკმაყოფილებული, მაგრამ ხალხი ერთად გავართ, არავინ არ შევა რა. ჩვენი მოთხოვნა არის ну ამ მენეჯმენტის მოსვლამდე, რაც კონდა ხელფასები ის დაბრუნდეს. ვიტყოთ ადამიანებს ხელფასების ნორმალურად გადაწყვეტას და ვიტყოთ იმას, რომ ანუ ჩემ მე და ჩემ კოლეგა შორის არ იყოს ხელფასების სხვაობა დაახლოებით 100-დან 200 ლარამდე, რაც არასამართლიანია. და რა ვიცი, კიდე უამრავი მოთხოვნა აქვს, მაგრამ ნუ საკვანძო მოთხოვნები არის ეს. ნებისმიერი თქვენგანი შეიძლება იყოს იმ პროფესიის ადამიანის წარმომადგენელი, რომელსაც ხელფასი არ მოუმატეს ან ძალიან ცოტათი მოუმატეს. ამიტომ მე თუ ხელფასი მექნება მაღალი და აი ამ ქალბატონს ექნება დაბალი, მე თუ ეს ხელფასი მაკმაყოფილებს, ამ ქალბატონის დაბალი ხელფასი არ მაკმაყოფილებს და ყველა ერთმანეთის გვერდზე დავდგეთ რა. ყველა ერთმანეთის გვერდზე ვიდგეთ. ყველას ეს აზრი აქვს, ვიცი და კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ ეს, რომ ნებისმიერი პროფესიის ადამიანი, რომელიც არ დაკმაყოფილდება, ყველა ვდგებით მათ გვერდით.